Eu de sitcă, albăt, nu dau tcoat. Am gândit ce să fie, brad ganat, ara pritar, se gândi că am orice ulis, sunt dragat, hut, celsi, turist, tausi, celsi, turist, tausi, arse bobis, milsami dar, de orieta scuțels, ercoa viitor, ulis, fata șoris, calac orhei și arco, dar banacai buni, se gândi, tau idan, step soci, asit calaki, am undova și mițicis, am gândit, am calac și ipot, da puțin nebuni, se gândi, șem de gada vida, orhei și orieta și ulițul idan, mețsa helegul, țiteli arce vebia, pe Europa nu revis, debutant de gapot, pe două sezoni, pe două sezoni, umagles liga și gata rebulida, când am un dinare, ერთად ერთი წარმატება რაც არის ის არის ის მესამე ადგილი რომელიც გუნდმა გასულ სეზონში ყველა შორის საკმაოდ მძიმე ბრძოლაში მოიპოვა და მინდა გითხრათ რომ დაჩიას და შერიფ ჩამორჩა ხოლო და ის კიდევ ერთი მოლდოვური საზომით გრანდი ზიმბრი გუნდი რომელსაც თავის დროზე თბილისის დინამო ყოფ გამოთიშული ევროასპარეზიდან ჩამოიტოვა ეს იშვიათ ხდება და გოლი გავიდა პირველი გოლი უკვე მესამე წუთზე თბილისის დინამომ გაიტანა გოლი ძალიან სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი კუთხურიდან ჩამოწოდების შემდეგ და ვერხედავ მე ვინ არის გატანილი გოლის ავტორი. გვარდები კაკუბავა არის ნიკოტოსკი უკაცრავად გატანილი გოლის ავტორი, თუმცა ჩვენ ნახავთ ამ ყველაფერს და კიდევ ერთხელ რაც ყველაზე მთავარია ძალიან სტრაფი გოლი გავიდა. ძალიან სტრაფი გოლი დიახ ნიკა კვეკოსკირი უკვე მეოთხე წუთია შეხვედრისა და მეოთხე წუთზე ნიკა კვეკოსკირმა პირველივე კუთხური შემდეგ გახსნა ანგარიში. Usman Traore, კიდევ ერთხელ კოდივარის ფეხბურთელი შემოვიდა მოედანზე, რომელიც ფორვარდი არის და ალბათ წინახაში ითამაშებს. არც გაფნათ გარისკავს ახლა ბეზიმოვიჩი თამაშობდა ფლანგზე, მაგრამ ტრაორე პირველივე, აი პირველივე წამს ფაქტიურად წამებზე და შემოსვლიდან და ითამაშა ბურზე და უფრო ცენტრ ფორვარდის პოზიციისკენ წავიდა ბოენის წინახაში, ცენტრში განლაგდა ეს ფეხბურთელი, ნახოთ რა გააძლიერებს. Ulduruta tamasha Panchkhava შეინარჩუნა Panchkhava ჯიღაუს გადააწოდა ბურთი აქ ჯარიმა არ საგნო გააჩერეს თამაში თუმცა არ აჩერებს ბურთით ისე დინამოს ფეხბურთელები და კვეკოსკირი ძალიან კარგი გადაცემა არ არის თამაშგარე მდგომარეობა შემდეგ დარტყმა და 2-0 ლეფტაძე გატანილი გოლის ავტორი ძალიან კარგად ითამაშეს ამ ეპიზოდში დინამოს ფეხბურთელებმა და ანგარიში გახდა 2-0 ეს უკვე ძალიან კარგია ლეფტაძე გატანილი გოლის ავტორი მან ძალიან კარგად გამოიყენა გადაცემა არ იყო თამაშგარე მდგომარეობაში მიიღო ბურთი მიუახლოვდა მეკარეს ისეთ დაბრუნება ექნებოდა რომ თითქოს მახვილი იყო ძალიან კუთხე მაგრამ მაინც დაატყა და მეკარემ გამოსწინა მიხალი მურა რომ ვერ შეძლო ბურთის შეჩერება სოსნოვსკი მიიღო ყვითელი ბარათი ამასობაში კაპიტანმა მოგოვერთა ალბათ საჭიდან შელაპარაკებისთვის ალბათ მიიჩნევენ თამაშგარი მდგომარეობა იყო არ იყო ამას ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არა დინამოს შემადგენლობაში კი ცვლილება მზადდება 2-0 ვახტანგ ფანცხავას ნაცვლად მოედანზე გამოდის ლადო ახალაია ლადო ახალაიას ალბათ ყველა ძალიან კარგად იცნობს ამ ფეხბურთელს წლების განმავლობაში თამაშობდა დინამოს შემადგენლობაში უკრაინაში იყო მოლდოვაშიც იყო